დილამშვიდობის ყველას, მოკლედ ბევრი საუბრის გარეშე, დღეს Zakopane-ში მივდივარ. ზემოთ ტბა უნდა მოვინახულო, Morskiy Oko ქვია და მაგის ზემოთ კიდე რამოდენიმე ტბა არის. ეგ Morskiy Oko სადღაც 1000 მეტრზეა. ისინი კიდე ცოტა უფრო ზევით, რა თქმა უნდა, ლოგიკურია. ხოლო წავედით რა, ბევრი არ ვისაუბროთ, ეგრევე შევუდგეთ საქმეს რა. ეხა არის რომელი საათია? 04:38, 5 საკლია 20. ეხა ტრამვაი უნდა დავიქირაო, იქამდე მივიდე რა ცენტრამდე და მერე ავტობუსით Flixbus-ით. всё, წავედი. დროებით. სადგურში მოვედი. ჩემი Flixbus-ი არ ვიცი რომელია. მე მგონი მოვა ეხა უკვე მოსულია. აი ესე სადგური. ხო და წავედი ხა ვნახო ჩემი ავტობუსი. Dzień dobry, to jest Zakopane? Zakopane. To jest. Miejsce 5D. Okej, dzięki. Dzięki. O, ჩამოვედით. ალელუია, როგორც იქნა. აქ საინტერესო არაფერი არ არის. სადგურია, ესე გამოიყურება სადგური. მე მგონი აქ ნახიც გაქვთ თუ პირველად ჩემ Zakopane-ს ნახავთ ზამთრის. ქალაქის დათვალიერება ძალიან მინდა, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი ქალაქია. პატარა და კოხტა, მაგრამ მაგის დრო არ არის. ეხა ეგრევე ავტობუსი უნდა ვნახო, რომელიც ადის ტბაზე. და ვაუ. და წავედით. всё, ეგ არის რა. ჩამოვედი როგორც იქნა. ცოტა ხანი რიგში დაველოდოთ, კიდევ კაი დღეს ორშაბათია, თორე იქნებოდა 100 მეტრიანი რიგი, თუ უფრო მეტი არის. მაგრამ ეხა ოკეია რა. Dzień dobry, można kartą? Można. Dziękuję. Dzięki. Proszę. всё, შევუდგეთ ეხა. დავიძარით. სადღაც 2 საათ ნახევარია, როგორც მე ვიცი, ფეხით უნდა ავიდე. ხო და იქ რო ვიქნები, მე გავაგზავნებ ჩართვას რა, ეხა აზრი არ აქვს. არანაირად. მაგრამ გზასაც დავაფიქსირებ რა, როგორ გამოიყურება აქაურობა ზაფხულში. ზამთარი მაინც უსხვა და ზაფხული ხო საერთოდ. ასე რომ წავედით. მოკლედ სანამ დანიშნულების ადგილამდე მივალ. პატარა რესტორანი გაიჩითა რა. ესე გამოიყურება. ხო და ჩემთვის ნაყინი ავიღეთ, იმიტომ რომ ძალიან მინდოდა რაღაცა. ხო და ნაყინი ავარჩი. ამაგარია. აი რაღაცა. ხო და აქედან უკვე ახლოს არის რა. ესე იგი საათ ნახევარია მოვდივარ. დავიღალე, მაგრამ არ აქვს. ყველაფერი მაგრად არის. შევჭამ და გავაგზავნეთ გზა. ალილუია. ალილუია, ამოვედი როგორც იქნა. 2 საათი დამჭირდა მაგისთვის. მაგრამ ძალიან მაგარია. მოიცა. ეხლა დაგანახებთ.
კიდევ კაი ორ შაბათია რა. და ბევრი ხალხი არ არის. აქ შაბათს რო ამოხვიდიან კვირას სასწაულო დაიჩაგრები. უეჭველი ქვემოთ უნდა ჩავიდეთ. Right side. ამისთვის ღირდა ამოსვლა. ჩემი ძმები გაიჩნდა. მოგეწონებათ ეს ადგილი და ეხლა ამის იქით კიდე ორი ტბა არის დასალაშქრე რა. არ ვიცი რამდენი შევძლებ. მაგრამ უნდა შევძლო რა ყველა ვარიანტში. იქაც უნდა მოხვდე. დღეს. ნუ ერთი მაინც რა, ერთი აი ძალიან მინდა რა, აი ძალიან. და ძალიან კაია რომ ხალხი არის, აი ეს არ არის რა ძალიან კაია. მოკლედ აქ უნდა ავიდეთ ახლა ჩვენ ჩარნის ტალპოდ რისამი დავიღალე მაგრა დასწორებს იქიდან დავიწყეთ ესე შემოვიარეთ და ახლა ესე უნდა ავიდეთ ზემოთ რა მაგარი აღმართი გველოდება მაგრამ მე ვფიქრობ რომ გამოვკლავდებით მოდა წავედით ახლა ყველა შეცილება რა ადგილად გქონდა გაჩერებული და რა შუბი პანო კაიაო ვერცერა ფესვერია მოგეცინებ всё მოვედით Pozdrawiam chłopie. Pozdrawiam. Iwira qoela როგორი დაქანცულია იმენა. არ შეუძლიათ. აუ ნახე რა კაია.
არ ვიცი თუ სწორად გავიგე და წავიკითხე. აი ეს ტბა ხო ესეთი პატარაა, მაგრამ 76 მეტრია სიღრმეში. ჩემი ზაქშუეკია 34 მეტრა და ეს კიდე 76-იო. არ ჯერა. ერთი ხიდს გადავხედოთ იქიდან. წყარზე ჩადის. მეგონი თავის სილამაზე აქვს პოლონეთს არა? რა თქმა უნდა მე ჩემი მიყვარს, მაგრამ აქ ორი სილამაზეც უნდა დააფასო რა ადამიანმა, იმიტომ რომ სილამაზეა და უნება ყველგან კარგია რა. და მართლა ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ დღეს აქ ამოვედი რა. всё, მესამე ტბა თურმე ანუ ეს ყოფილა ახლოში რა. მესამე ტბა არის იქით მხარეს, ამ მთების იქით მხარეს. და იქ უკვე დღეს ვეღარ მოვასწრებ და ძალიან შორი და ძალიან დავიღალე. აქედან გავჩერდები რამოდენიმე საათი და მე წავალ სახლში. ასე რომ, იმედია მოგეწონებათ. ხო რა, სულ ეს არის. წავედი ხა უკან დაბრუნებას აღარ განახეთ როგორ ბრუნდები სახლში. აზრი არ აქვს. მინდოდა ეს მენახებინა რაც ახლა მე ვნახე და უბრალოდ ჩამოждები, ჩამოვტრაკავ და დავტყვები რა. სულ ესა. Peace.